ბოლოს რა გეწყინა თუ გახსოვს? ბოლოს მეწყინა. <clears throat> მე და ჩემმა კლასელმა ერთხელ ვიჩხუბეთ და ძალიან გამაბრაზა და უკვე ნაგავთან მიმაგდო. როგორ მიგაგდო ნაგავთან? ანუ ესე ვიდექი, ვჩხუბობდით და ესე მიმაგდო. ხელი მკრავ. იცის რო გეწყინა? არ ვიცი. უთხარი მიდი რო გეწყინა. დემეტრე მეწყინა. თან ბიჭი იყო? ბიჭებო, გოგონებზე ხელისკრა არ შეიძლება. მე მაწყინა ჩემმა საუკეთესო მეგობარმა. რაო? ანუ ყოველს სვეტმა მოქცა რაც შეიძლება. აი პროსტა რა ქნა? მიმაგდო როგორც წეღან თქვეს. მიგაგდო როგორ? ხელი მკრა. რა ქვია, მიდი მიმართე, რომ მეწყინა თქო და ბოდიში მომიხადე თქო. ქეთი მეწყინა. იმიტომ რომ მეგობარია და ჩემი. შეიძლება სხვა ქეთიზეა საუბარი. მე ვამბობ. აცადე, ნუ ეხლი, ნუ უშლი ხელს. ბოლოს ვინ გაწყენინა ან რა გაწყენინა? დღეს ჩემი და წავიდა ექსკურსიაზე და მე არ წამიყვანეს, იმიტომ რომ ადგილები არ იყო და მაგიტო. ჩემი აზრით გატყუებ, ნუ უბრალოდ არ უნდა რომ წაიყვანე. შეიძლება. აი ესე ჩავაგდე ოჯახური შუღლი. <laughs> და თქვენ რა გეწყინათ ბოლოს, ან ვინ გაწყენინათ, დაწერეთ ვიდეოს კომენტარებში. აი მე მეწყინა ხვიჩა კვარაცხელიამ პასუხი რო არ დამებრუნა ინსტაგრამზე.